ყავის ქართული კომპანიის მეამას სათავო ოფისიდან, ეს არის მულტიფუნქციური შენობა, რომელიც სხვადასხვა მსოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესო სამუშაო სივრცედ დასახელდა. არქიტექტურა გიორგი ხმალაძეს ეკუთვნის და აქ ფანტასტიკური ყავა მზადდება და ეს ამდენი ქართული და კარგი, რადგან გადავწყვიტეთ, მინდა რომ ქართული ბრენდების ერთ-ერთ ყველაზე დიდ გულშემატკივარს ადამიანს, რომელიც თავად იღებს ამ ბრენდების წარმატებაში მონაწილეობას, შოთა ჩინჩალაძეს მივესალმე. გამარჯობა. რას ნიშნავს იყო ბრენდის სტრატეგი თან დღეს საქართველოში? ბრენდი არის ის, რასაც ჩვენ ადამიანები ფიქრობთ კომპანიების, პროდუქტების ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ მიმართ, ან ადამიანების მიმართ. ბრენდინგი არის ამ ფიქრების აშენება მომხმარებლის ანუ ადამიანების გონებაში და ბრენდის სტრატეგია არის ამ ორი რაღაცის გაერთიანებაზე ფიქრი. ერთად იმისათვის, რომ ბრენდმა წარმატებას მიაღწიოს და თქვა დამკვიდრდეს ისე მყარად, ხო, ადამიანებსაც, აი რა ხანგრძლივობა ჭირდება? უსასრულობა. ბრენდინგი რაღაცა ჩაირიდან მოტანილი რაღაც არ არის რა. ყველაფერი საბოლოო ჯამში ყოველთვის ჩემი მიდგომა ისე არის, რომ ადამიანების ურთიერთობებს ადამიანებს ეფუძნება, იმიტომ რომ ეს ბრენდებიც ადამიანები არის. ხა აქ რო ვარ, მეამა, კაი, შენობაა კარგი, ნუ ყავაა კარგი, რაღაც ჩაია ახლა გემრიელი. მაგრამ საბოლოო ჯამში ადამიანები არიან, ისინი აკეთებენ შენობას, ადამიანმა დახაზა, ადამიანმა შექმნა ყავასაც ის ასე შემდეგ. მე რე იქ მომსახურე პერსონალი და ასე. ამიტომ ურთიერთობები საბოლოო ჯამში ბიზნეს კი ვეძახით და რაღაც მოვიგონეთ, რომ მოდი ამ წესებით ვიმოქმედოთ, რაღაც ორგანიზაციები შევქმნით, წარმოსახვით რეალობაში რაღაც. არა, რაში გჭირდება, რეალურად რა ვართ, აი ისევ ადამიანებად დავრჩით. უბრალოდ რაღაც წესები არის, ხო, იმისი, რა ქვია, მუშაობის, ესე რა ვთქვა. ადამიანებში ხო ეგრეა, ხო არ არსებობს იდეაში რა უნდა იყოს, ხო შეიძლება რა გინდა, რომ მე შენზე სულ ერთ და იგივე ვიფიქრო. თუ მოგინდა რომ სხვა რამე ვიფიქრო, ძალიან ცნობილი და მრავალჯერ ნათქვამი სიტყვა, რებრენდინგი. რა უბრალოდ ესეთი აღარ ვარ, ან კონტექსტიდან ამობარდი, ან ახალი საჭიროებები მიდგას როგორც კომერციულ ორგანიზაციას, ან ასე შემდეგ. მაგრამ როცა ვამბობთ რომ ბრენდი და როცა ვამბობთ რომ ეს ბრენდი ადამიანის გონებაში უნდა აბაშენოთ, ამ შენება საუსასრულო არის აბსოლუტურად. ყველაზე წარმატებული ქართული ბრენდი, ოღონდ დღესდღეობით კი არა, ის საერთოდ აი მთელი ისტორიის მანძილზე აი კარგად შეფოთვალი, კარგად ბრენდირებული, რა გახსენებთ? წარმატებული არ თანმიმდევრულად ერთნაირად იქცეოდეს, რომ აი რასაც ვამბობდით უსასრულობაში 100 წლის პერიოდში, 100 წლის წინ როგორც იქცეოდა და როგორი იღირებულებითაც იყო, დღესაც არ მაგს. მაგრამ აი ლაპარაკობდით სუხიშვილებზე. რო სუხიშვილები რა არის, მათ თვითონ შექმნეს და გვითხრეს, რომ ქართული ცეკვა ესეთია. მერე გავიდა რაღაც პერიოდი გადააკეთეს, რაღაც საერთოდ სხვა სივრცეში აიტანეს. ეხარაც გააკეთეს, საერთოდ საგიჟეთია ჩემთვის, ან ვაფ ძალიან ვაფასებ რა, ამნავის რომ რაღაც იქით ნაფეთურები გარეთ სივრცე შეცვალეს. ნახე, აქამდე თუ მიჩვეული ვიყავით, რომ ფილარმონიაში რაღაცა შვებ, ხო, ეხა ღია სივრცეში, იმიტომ რომ გათავისუფლდა ეს გარემო და ცეკვარატო, ცეკვარი ყველა თავისუფლების ყველაზე დიდი რაღაცა ალბათ, ხო, რაღაც ოლიმპო თუ. ხო, ბარემ სივრცეს გაუთავისუფლოთ ამას. ამიტომ უფრო სუხიშვილები. აქ მაქვს რაღაცა ფურცლები და ზოგან არის ასო, ზოგან არის სიტყვა და რა ასოციაციაც მოგივა, იქით წავიყვანოთ ჩვენი აზროვნება და შენ თვითონვე შეგიძლია აირჩიო ნებისმიერი ფერი და რომელი მაგიდიდანაც გინდა არჩევანი შენზე. აა, შენგან ავიღე. სიახლე აწერე. აა, ანუ ყველა სიახლე საბოლოო ჯამში ალბათ უკეთესობისგან არის. მივედი იქამდე, რომ თლად უსამართლო ეს სამყარო არ არის. ხო და რაღაცები რო ხდება, იმიტომ ხდება, რომ რაღაც გზას, რა თქმა უნდა, რომ შენი თქმია ამ გზებს, მაგრამ გზას გაძლევს ცოტა. და კი, ანუ ხო, ყველა სიახლე უკეთესობისკენ არის იმ მომენტში ცუდი. და ეგ არ ვარ რაღაც კბილი მოგონებების სადღერძელო რო გვაქვს, ხო, ისე რომ ცუდად რო მოხდა და მაინც კარგად გვახსენდება, ამის ნაწილია ალბათ, რომ ყველა სიახლე უკეთესობისკენ არის, რა, რომ იქ რაც მოხდა, შეიძლება ცუდი იყო იმ წუთას, მაგრამ რაღაც შეცვალა ჩვენ ცხოვრებაში. დიდი მადლობა მომწანებისათვის და ნახვამდის. Thank you.